cette situation, cette jeunesse, de ça va se faire, ça va se faire. C'est notre cas. L'idée entre les autres, c'est bien autre chose, ça va se faire. Je suis en train de se faire amener à ce qu'on est en train de se faire. J'ai mis tout de même dans le bus. Proşuanlı bir sağ olun deriz. Açıcım bana nasıl bir şey bu sefer. Sıkanı yara sordu. Anladın o bir sorun. Zeyhan Sayın Öncet'in de bunlarda. Bizi ben de bakıyorum. Evet. Örgüt, Mogesan ve Tuvalas Maşin'in projesi uşvalı situasyonu şöyle nörçünot, meks, asıl tukat, peksi ara odgabil, radat seti лекции сахиар кондес чем გამოსვას იმიტომ რომ лекციის დაკითხვას ნამდვილად არ ვაპირებ თავი და რამდენიმე სიტყვით უბრალოდ გეტყვით ძირითადად ჩემ შეფასებას რა მდგომარეობა რა ხდება ქვეყანაში და მე ალბათ უფრო მნიშვნელოვანი და საინტერესო ნაწილი ყოველთვის არ ხომა შეკითხვები და კითხვა პასუხები ასე მე გადავიდეთ კითხვა პასუხებზე რადგან მოწინავე ნაწილი ხარ სტუდენტობის ამ უნივერსიტეტში ალბათ 10-10% ყველას გეცოდინებათ წესით სამაშიეთი არ მეპარება, ამიტომ ახლასგან განსხვავებით მე შეკითხვებს არ დაგისვამ. შეკითხვებს დღეს თქვენ დამისვით და მე გიპასუხებთ. მათ შორის თუ გინდა 10-10% კითხეთ, მათემატიკა მახსოვს ჯერ კიდევ. კარგით, მოგლეთ დავიწყოთ მაშინ რა სიტუაცია არის ქვეყანაში ჩემი შეფასება და რა ხდება საერთოდ და საერთოდ ვიდივართ, იმიტომ რომ ტრადიციულად საქართველოს ყოველთვის ძალიან განსხვავებული ხედვები ახლა რომ მოусმინო ზოგიერთს ჩათვლი რომ ქვეყანა იქცევა, შემდეგ შეიძლება შეხედო რომ თლათ არ იქცევა, შემდეგ შეიძლება რაღაც აზრი გაგიჩნდეს რომ არა იცი, რაღაცაში წინაც მიდის, ანუ ძალიან პოლარიზებულია ტრადიციულად განსაკუთრებით პოლიტიკოსების შეფასებები იმასთან დაკავშირებით, რა ხდება ქვეყანაში, მაგრამ არსებობს რაღაც ობიექტური საფუძვლები, ხო? მოდი ამ ობიექტურ საფუძვლებზე ვილაპარაკოთ. პირველი რაც არის ეკონომიკა, რომელიც არის ობიექტური მახასიათებელი ქვეყანაში არსებული გლომერაციის. ახლა ქართულმა ეკონომიკამ ბოლო 2 წლის, 3 წლის განმავლობაში ძალიან დიდი გამოცდა გაიარა პრაქტიკულად იყო გადარჩენის რეჟიმში. ანუ ის ყველაფერი, რაზეც ჩვენ იმედი ჰქონდა, გეგმა ჰქონდა და ვსაუბრობდით, თქვა იგი 2007-ში, 2008-ის დასაწყისში, ყველაფერი ეს ფაქტიურად ფუნდამენტურად შეიცვალა არსებული სიტუაციის გამო. ეს სიტუაცია რა იყო? ეს სიტუაცია იყო პირველი რუსეთის აგრესია და მეორე მსოფლიო ეკონომიკური კრიზისი. რუსეთის აგრესია უნდა გესმოდეთ, რომ ეს იყო ეკონომიკისთვის ყველაზე დიდი საფრთხე და გამოცდა, რაც შეიძლება არსებობდეს. არა იმიტომ თქვა, რომ რაღაც ინფრასტრუქტურული ზიანი მიიღო, კი დაბომბეს ფლოტი და აზიანის ხიდები, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ეს ყველაფერი არის მარტივად აღდგენადი. ბევრად დიდი ზიანი, რაც რუსულმა აგრესიამ მოუტანა ჩვენ ეკონომიკას, იყო ინვესტორების წმენის შერყევა, რომ საქართველო არის ქვეყანა, სადაც შეიძლება თანხის ჩადება. აი წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ხართ ინვესტორი, გაქვთ თქვათ რამდენიმე მილიონი თავისუფალი დოლარი და ფიქრობთ სად დააბანდოთ. წახვალთ თუ არა ქვეყანაში, რომელსაც თქვათ CNN-ზე, BBC-ზე, Euronews-ზე აჩვენებენ, რომ ამ ქვეყანაში არის რუსული ტანკები, დადიან რუსი ჯარისკაცები და არის სრული ასე თქვათ ქვეყანა ყოფნა არ ყოფნის ზღვარზე. არცერთ ინვესტორი ასე ქვეყანაში ფულს არ ჩადებს, ხო? ამიტომ აი ეს იმიჯი და ნდობის დაზიანება იყო ყველაზე დიდი ზიანი, რაც რუსულმა აგრესიამ მიაყენა საქართველოს და რომლის გამოსწორებასაც წლები დაჭირდა და რომელიც ჯერ კიდე ბოლომდე ვერ გამოვა სწორედ. ანუ ეს არა ინფრასტრუქტურა, კიდევ მეორე ინფრასტრუქტურაც ძალიან ცუდი იყო. რა თქმა უნდა, გახსოვთ ხო, რომ ფოთი დაბომბეს, პორტი დაბომბეს, იქ ხიდი აგუფეთქეს, ბევრი რამე გააფუჭეს, რაც შეძლეს ყველაფერი გააფუჭეს, მაგრამ ნუ ინფრასტრუქტურა აღდგენადია და ეს თვეში ყველაფერი აღადგინეთ. აი ეს ნდობა ინვესტორების არის ძალიან რთული აღსადგენი და პირველი პრობლემა შექმნა ამან. შემდეგ ამას დაემატა ეკონომიკური კრიზისი და ეკონომიკური კრიზისი მსოფლიო ნიშნავს იმას, რომ ელემენტარულად ინვესტორი და ინვესტიცია გახდა ძალიან იშვიათი. ანუ ფიზიკურად არ დარჩა მსოფლიოში თავისუფალი ფული, თავისუფალი საინვესტიციო რესურსი, რომლის ჩადების სურვილი ვინმე სადმე ეკნებოდა, იმიტომ რომ კრიზისის პირობებში ყველგან ფულის ჩადება არის რისკი, კრიზისის პირობებში არც ერთი ინვესტორი ახალ დიდ პროექტს არ იწყებს და ფულს არ დებს, იმიტომ რომ დიდი ალბათობით ის ფულს შეიძლება იმ ქვეყანაში დაკარგავს. ამიტომ კრიზისის პირობებში არა თუ ინვესტორი, ხა ყველამ გავიარეთ ხო ეს შარშანდელი, შარშანწინდელი წელი როცა ჭირდა ოჯახში, როცა რაღაცა იყო საყიდელი, როცა კრიზისია, უთხილდები და არ ყიდულობ. ხო, ცდილობ არ ეყიდო და ფული შეინახო, იმიტომ რომ არ იცი რა გიქნება ხვალ და ზე. აი ეს არის კრიზისი. ამიტომ თავიდან პირველ პრობლემას, რაც იყო ეს რუსეთის მიერ შექმნილი პრობლემა, რომ რამდენად სანდოა და რამდენად ღირს საქართველოს თანხის ჩადება, დაემატა შემდეგ ის, რომ უკვე მთელი მსოფლიოს მასშტაბით
კრიზისის გამო ინვესტიციები ყველგან შემცირდა. აი ეს იყო ეს ორწლიანი გადარჩენის პერიოდი, ხოფნა არ ხოფნის პერიოდი, მოდი ესე ვთქვა, პირდაპირ ჩვენი ეკონომიკისთვის გაუძლებდა თუ ვერ გაუძლებდა ჩვენი ეკონომიკა. ამას მერე დაემატა 2009 წელს პოლიტიკური შიდა პოლიტიკური რხევები, ეს რამდენიმე თვიანი ძალიან ინტენსიური შიდა პოლიტიკური ბრძოლა, რომელიც გახსოვთ და ესეც ძალიან ცუდი სიგნალია ბიზნესისთვის, გარე ინვესტორისთვისაც, მათ შორის წარმოიდგინეთ ახლა თქვათ, რომელიმე ინვესტორს თავში რომ მოუვიდეს, რომ ეხლა თქვათ, ნუ ლიბია ცოტა კიდე სხვა შემთხვევაა, მაგრამ აი თქვათ ეგვიპტეში ან იემენში ჩავიდეს და ფული ჩადოს, ხო? როდესაც არის ესეთ შიდა პოლიტიკური ბრძოლის კადრები, ესეც ყოველთვის აფრთხობს ინვესტორს ობიექტურად. ამიტომ აი ეს ყველაფერი იყო ძალიან დიდი სირთულეები და პრაქტიკულად ორი წელი ჩვენ ვიყავით ეკონომიკური გადარჩენის ან ვერ გადარჩენის ზღვარზე. ეკონომიკური ვერ გადარჩენა რას ნიშნავს? ეს კარგად უნდა გესმოდეთ, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ სახელმწიფოში ყველაფერი დაინგრევა. იმიტომ რომ თუ ჩვენ დაუბრუნდით ისევ იმ პერიოდს, როცა სახელმწიფო აღარ გასცემს ხელფასებს, ვერაფინანსებს პროექტებს, ვერაფინანსებს, ვერაშენებს ინფრასტრუქტურას, ვერ ვითარდება, ეს ნიშნავს იმას, რომ ფსიქოლოგიურათაც, პოლიტიკურათაც, ეკონომიკურათაც ჩვენ გადავარდებით 10 წლით უკან იმ მდგომარეობაში, რაც ვიყავით მაშინ. ამიტომ ეკონომიკის შენარჩუნება არის საფუძველი ყველაფრის, შემდეგ რო სახელმწიფო გავითარდეს. აი ესეთი ორი წელი გქონდა და დღეს უკვე შემიძლია ვთქვა, რომ ეს ეტაპი გავიარეთ და ეს გადარჩენის ეტაპი დამთავრებულია. დაწყებულია შარშანდელი წლის მეორე ნახევრიდან ეკონომიკა უკვე სტაბილურად დაიწყო ზრდა და ეს იმის ნიშანია, რომ ჩვენ ამ კრიზისიდან გამოვიდით. წლევანდელი ზრდის დაგეგმილი მაჩვენებელი იყო დაახლოებით 4.5%. ეს იყო ძალიან ფრთხილად დაგეგმილი მაჩვენებელი და ეს იყო მსოფლიო ბანკთან ერთად დაგეგმილი, მაგრამ პირველ ორ თვეში ზრდა მქონდა დაახლოებით 8%-ზე მეტი. ანუ რეალურად ჩვენ წელს ზრდა გვექნება უფრო მეტი, ვიდრე დავგეგმეთ. და აი ახლა უკვე პარლამენტში ვიღებთ შესწორებულ ბიუჯეტს, სადაც 300 მილიონით არის გაზრდილი საბიუჯეტო შემოსავლები, იმის გამო რომ ეკონომიკური ზრდა მეტი იყო, ვიდრე ველოდებოდით. ანუ ეკონომიკის თვალსაზრისით სიტუაცია ნორმალიზდება. როგორც გითხარით, წელს თუ ეს ტენდენცია შევინარჩუნებთ, დაახლოებით 7%-იანი ზრდა გვექნება წლის ბოლოს, რაც ძალიან კარგია. საბიუჯეტო დეფიციტს ვამცირებთ 3.7%-ამდე, რაც ასევე ძალიან კარგია. არ ვიცი, ალბათ თქვენთან ეკონომიკური პროფილის სტუდენტები ბრძანდებით. ყოველ შემთხვევაში, დიდი ეკონომისტობა არ ჭირდება საბიუჯეტო დეფიციტის ცნებას. ორი წლის წინ ქონდა 9%-ზე მეტი, 9.5%, ეხა ჩამოვძიეთ 3.5%-ზე. რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ 3%-ის ფარგლებში საბიუჯეტო დეფიციტი არის ევროკავშირის ქვეყნების სტანდარტი, საუკეთესო სტანდარტი. ანუ ჩვენ ამ სტანდარტთან ძალიან ახლოს მივედით. და მთლიანი ვალი ჯამური გვაქვს დაახლოებით 53% შიდა პროდუქტის. ეს რას ნიშნავს? და სხვათა შორის, ბევრი ძალიან არაკომპეტენტურად საუბრობენ ვალზე, რომ ვაიმე საქართველოს ვალი გახდა 6 მილიარდი ან 5 მილიარდი ან 10 მილიარდი, სხვადასხვა ციფრებს ასახელებენ. სინამდვილეში ვალი ღირებულია და ათვლადია არა აბსოლუტურ თანხაში, არამედ ფარდობითად. ანუ ეს რას ნიშნავს? ხა ვიღაცისთვის, ხო, ვინც სიტყვაზე პენსიონერია, შეიძლება 50 ლარი იყოს ძალიან დიდი თანხა. ჩემთვის, რომელსაც ხელფასი მაქვს, ჩემთვის 50 ლარი ნამდვილად არ არის დიდი თანხა. ანუ მე 50 ლარი ვისაც ხო ვინმესგან, მე ამას ერთ საათში ან მეორე დღეს დაუბრუნებ, როგორც კი უახლოეს ბანკომატამდე მივახცევ, ხო, და თანხას გამოვიდა. ვიღაცამ პენსიონერმა, რომელიც 50 ლარს ისესხებს, შეიძლება ეს თანხა ვერ გაისტუმროს 6 თვის განმავლობაში, იმიტომ რომ თავის პენსიიდან უნდა გადადოს 2-2 ლარობით. ანუ ვალის შემთხვევაში თავარი არის არა ის რა თანხა, არამედ რა ნაწილს წარმოადგენს საერთო შემოსავლის და მსხვილველობითი უნარის ეს თანხა. და აი ესე თუ ვიანგარიშებთ, საქართველოს შიდა პროდუქტი არის გაზრდილი თითქმის 3-ჯერ ბოლო 10 წლის განმავლობაში. ანუ 2003 წელს ვალის შეფარდება ჩვენ შიდა პროდუქტთან, ანუ ჯამურ შემოსავალთან ქვეყნის ვალის შეფარდება შემოსავალთან იყო 70%. დღეს არის 53%. ანუ დღეს საქართველო ბევრად უფრო უკეთესად არის საგარეო ვალის თვალსაზრისით, ვიდრე იყო 10 წლის წინ. ხო გესმით განსხვავება? 70%, როცა მთელი შენი შემოსავალი 70% გაქვს ვალი, ეს არის ძალიან დიდი, იმიტომ რომ 60%-ზე ზემოთ ითვლება, რომ ეს არის უკვე კრიტიკული და სახელმწიფომ თუ არ გამოასწორა, შეიძლება დეფოლტის წინაშე დადგეს. ჩვენ 60%-იც ევროკავშირის ნორმა. ჩვენ ჩამოვედით 53%-ზე. ანუ აი მართლა ისეთი მაჩვენებელი გვაქვს, რომელიც არანაირი ფინანსური ან ეკონომიკური კრიტერიუმით საფრთხეს არ ქმნის. ამიტომ იმაზე საუბარი, რომ საქართველოს ვაიმე ვალი აქვს და 6 მილიარდი ვალი გვაქვს და ეს მერე ჩვენმა შვილიშვილებმა უნდა გაისტუმრონ, ეს უბრალოდ ნუ ან არა კომპეტენტურობა, ან თქვა წმინდა პოლიტიკური კონიუნქტურა. იმიტომ რომ ისევე მეორე თავი არის არა ის რა თანხა გაქვს ვალში, არამედ ის რისი გადახდის თავი გაქვს.
გასაგებია ხა თქვა საქართველოს 6 მილიარდი კი ბატონო შეიძლება დიდი ფულია ამერიკას რო ქონდეს 6 მილიარდი ვალი მისთვის ეს საერთოდ არაფერი არ იქნება იმიტომ რომ ვალი იზომება არა აბსოლუტურად არამედ ფარდობითად შემოსავლებთან მიმართებაში ამიტომ მაკროეკონომიკურად პრინციპში ყველაფერი სიტუაცია არის ნორმალური პრობლემა არის იმაში რომ მაკროეკონომიკა რთულად დადის ოჯახებამდე ამას ჭირდება დრო და საბოლოო შედეგი ეკონომიკის იზომება იმითი, რამდენად მოვიდა ეს ეკონომიკა ოჯახში, ხო? ანუ ძალიან კარგია, როცა ადამიანს ეუბნები, რომ საბიუჯეტო დეფიციტი 3.5%-ზე ჩამოწიე და ვალი 53%-ზე, მაგრამ ეს ამ ადამიანს არაფერს არ აძლევს. თუ მან არ იგზნო კონკრეტულად ეკონომიკის მუშაობის შედეგი. ეკონომიკის მუშაობის შედეგი არის რა? სამუშაო ადგილი უნდა შეიქმნას, უნდა მუშაობდეს, ხელფასი უნდა მაღალი იყოს, პენსია უნდა იზრდებოდეს, უნდა უფინანსდებოდეს რაღაც ძირითადი მიმართულებები, ვთქვათ, იგივე ჯანდაცვა, დაზღვევა, განათლება და ასე შემდეგ. აი ეს თუ ვერ იგზნო ადამიანმა, ისე არაფერი აზრი არ აქვს ლაბარაქს მაკროეკონომიკური ცნებებით. თქო, ამას ჭირდება დრო. და იმისთვის, რომ ეს მაკროეკონომიკა დავიდეს მიკროზე და თითოეულ ოჯახამდე დავიდეს, ჭირდება როგორც მინიმუმ ჭირდება დაახლოებით 3 კიდევ ვიტყვი, ამ წერტილიდან დაწყებული დაახლოებით 3-5 წლიანი სტაბილური ზრდა. და ოჯახში დასვლამდე მეგულისხმობ რას? გულისხმობ იმას, რომ დაახლოებით 2-3 ჯერ გაიზარდოს ცხოვრების დონე საქართველოში. რეალურად ბოლო 7 წელიწადში 2 ჯერ არის გაზრდილი ცხოვრების დონე საქართველოში. თუ ერთ სულ მოსახლეზე დავთვლით შემოსავალს, ერთ სულ მოსახლეზე შემოსავალი არის დაახლოებით, ესე თუ არ ვცდები, 500 რაღაცა იყო და ახლა ბიბიტი არის 4000-ზე ასული. ანუ გაზრდილია ყველა მაჩვენებელი, იმის გათვალისწინებითაც კი, რომ ინფლაცია დღეს საშუალო ცხოვრების დონე ბევრად მაღალია, ვიდრე იყო 7-8 წლის წინ, მაგრამ ეს არ არის საკმარისი ზრდა, იმიტომ რომ ჩვენ იმდენად დაბალი ნიშის ციფრიდან დავიწყეთ, აქაც ხო გესმით რა, აქაც თავარის კი არ არის რამდენჯერ, თავარი არის საიდან იწყებ. ანუ დღეს რო ვთქვათ ვიღაცამ ამერიკელი ცხოვრების დონე გაზარდოს 2 ჯერ, მიაღწევს საერთოდ ფანტასტიკას, ხო? მაგრამ ჩვენი ცხოვრების დონე იმდენად დაბალი იყო, რომ 2 ჯერ რო გაიზარდა, ჯერ კიდე დაბალია. ანუ ამას კიდე ჭირდება გაორმაგება და კიდე ჭირდება გაორმაგება იმისთვის, რომ რეალურად მივაღწიოთ რაღაც საშუალო ევროპული ქვეყნის სტანდარტს. აი ამისთვის გვჭირდება ეს ზრდა და თუ უახლოესი 3-5 წლის ვადაში ჩვენ შევძელით და აი ამ ასეთი ზრდა შევინარჩუნეთ დაახლოებით 7%-დან და ზემოთ, ჩვენ კიდე გავაორმაგებთ ცხოვრების სტანდარტს, რაც ნიშნავს, რომ უკვე ასე თუ ისე რაღაც აი ესეთი თქვათ ევროკავშირის უკანა ხაზის ქვეყნების დონეზე ვიქნებით. ანუ ხა ბევრ რაღაცაში ხარ შევადაროთ ბულგარეთ და რუმინეთი არც ახლა არ არის ჩვენზე ბევრად წინ ბევრ რამეში, მაგრამ ნუ თუ ჩვენ ეს ზრდა შევინარჩუნეთ და ახლობით 3-5 წელიწადში ვიქნებით იმ დონეზე, როგორც დღეს არის ბალტიისპირეთის სახელმწიფოები ეკონომიკურად და ეს ნიშნავს უკვე იმას, რომ რეალურად აი ეს სოციალური პრობლემების ძირითადი ნაწილი, რაც დღეს არსებობს, იქნება მოგვარებული. ხა რა თქმა უნდა, არც მერე არ იქნება არავი კმაყოფილი, არ არსებობს ხელფასი კმაყოფილი ადამიანი, ყოველთვის მეტი გინდა, მაგრამ ნუ არის რაღაცა კმაყოფილების ხარისხი და არის რაღაცა აუცილებლობა, რაც ადამიანს მინიმუმს აძლევს. აი ეს რაც ეხება ეკონომიკას. ხა თუ გადავალთ პოლიტიკაზე, აქაც ძალიან განსხვავებული შეფასებები არის ყოველთვის, განსაკუთრებით ახლა როცა ეს პროცესები მიდის ახლა აღმოსავლეთში, აფრიკაში, ძალიან ბევრი გამოცოცხლა საქართველოში და ფიქრობენ, რომ აი ის რაც იქ ხდება, აუცილებლად მოვა აქამდე. ხაბა სულაც არ მემაჩნია, რომ ის რაც იქ ხდება, მოვა აქამდე, ვიტყოდი, რომ ეს არის პირიქით, ის რაც აქ მოხდა, მივიდა იქამდე. და ეს არ არის თქვა თავის მოწონება, რომ აი ქართველები რამაგრები ვართ და ჩვენ დავიწყეთ რევოლუციები, ამიტომ არ ვიძახი ნამდვილად. ეს არის ობიექტური პროცესი. და ეს ობიექტური პროცესი დაიწყო პოსტსაბჭოთა სივრცეში, იმიტომ რომ პოსტსაბჭოთა სივრცე იყო უფრო გახსნილი და უფრო ღია. და დაიწყო აქ, დაიწყო საქართველოში, დაიწყო უკრაინაში, შემდეგ იყო მოლდოვაში მცდელობები, იყო ცენტრალურ აზიაში მცდელობები. ჯერ გაიხსნა ეს სივრცე. ამას მოყვა შემდეგ ის სივრცე, რომელიც ბევრად უფრო დახურული და ჩაკეტილი იყო პოსტსაბჭოთასთან შედარებით და ამიტომ რამდენიმე წლით მეტი დაჭირდა, რომ ამ პროცესებს მიეღწია იქამდე. ანუ იქიდან აქ არაფერი არ მოვა. აქედან იქ მივიდა. და ძალიან დიდი განსხვავება საქართველოს და არაბულ ქვეყნებს შორის არის ის, რომ ის რაც იქ ხდება დღეს რეალურად არის წლების მანძილზე დაგროვილი ენერგიის ერთვაშად ამოხეთქვა. საერთოდ ქვეყანაში ხო არაფერი ფიზიკის კანონია, რომ ენერგია არასდროს არ იკარგება. და მათ შორის არც პოლიტიკური ენერგია არასდროს არ იკარგება. ყოველთვის არის ქვეყანაში უკმაყოფილების რაღაც გარკვეული მუხტი. თუ ამ მუხტის გამოხატვის საშუალება არ არის, ეს მუხტი გროვდება და როცა 30 და 40 წელი გროვდება ეს უკმაყოფილების მუხტი, შემდეგ რაღაც მომენტში ის ხეთქავს. და ხეთქავს ისე, როგორც ეს გამოჩნდა ეგვიპტეში, იემენში, ვთქვათ,
სირიაში და სხვაგან. განსხვავება დემოკრატიას და არადემოკრატიას შორის. ეს არის ერთ-ერთი ძირითადი განსხვავება. დემოკრატიის პირობებში ეს მუხტი არ გროვდება, იმიტომ რომ ნებისმიერ სიტუაციაში, როცა არსებობს რაღაცა უკმაყოფილება, იქვე არსებობს ამ უკმაყოფილების გამოხატვის გზა. ანუ ვისაც რაღაც არ მოწონს, ან გამოდის ქუჩაში ატარებს დემონსტრაციას, ან თქვათ ამას გამოხატავს ჟურნალისტების და გაზეთების და ტელევიზიების საშუალებით, ან როგორც მინიმუმ თავისუფლად ლაპარაკობს, ასე ვთქვათ, თავის მეგობრებთან იქნება თუ კოლეგებთან იქნება. აი იმ ასეთ ქვეყანაში, სადაც ეს ენერგია იხარჯება, ამ მუხტის კრიტიკული მუხტის დაგროვება არ ხდება, იმიტომ რომ არის მუდმივი სტაბილური პროტესტის ფონი. ეს არის დემოკრატიის ნიშანი. ისეთ ქვეყნებში, სადაც ეს ვერ ხორციელდება, სადაც ადამიანები ერთმანეთს ვერ ელაპარაკებიან ამას, იმიტომ რომ ეშინიათ, სადაც არ შეუძლიათ ქუჩაში დემონსტრაციის მოწყობა, სადაც არ შეუძლიათ და ეს არ არის ტელევიზიებში და გაზეთებში. აი ესეთ ქვეყნებში ეს უკმაყოფილების მუხტი გროვდება. და ზუსტად ეს იყო მაგალითად ეგვიპტეში, სადაც 35 წელი გროვდებოდა ეს მუხტი და ბოლოს ერთბაშად გასკდა. და ეგვიპტის მთავარი ნიშანი ზუსტად ეს იყო, რომ არ არსებობდა არანაირი თქო ორგანიზებული ოპოზიცია, არ არსებობდა ოპოზიციის ლიდერი, არ არსებობდა რაღაც მკაფიო იდეა, რატომ მოხდა ეს. უბრალოდ მოხდა ის, რომ აი ეს უკმაყოფილება, რაც გროვდებოდა 30 წელიწადი და არასდროს გამოხატული არ იყო, უცებ გაირღვა და აი როგორც აი კაშხალი რომ გაირღვა და საკმარისია ერთი წვეთი წყალი გაიპაროს, რომ კაშხალი სკდება, იმიტომ რომ იმ წვეთს შემდეგ მიყვება მთელი წყლის მასა. აი ესეა საზოგადოებაც. აი ეს მოხდა ეგვიპტეში. არა, თუ თქვენ გადახედავთ, გაიხსენებთ იმ ინტერვიუებს, რომელსაც იქ მოედანზე მდგომი ხალხი აძლევდა, რა იყო მათი ძირითადი ლოზუნგები, ხო? ნუ ხა არ ვიცი, რამდენად რეალურად ეს უნდოდათ, მაგრამ რასაც ამბობდნენ, ყოველ შემთხვევაში იყო, რომ ჩვენ არ გვინდა კორუფცია, ჩვენ გვინდა რეფორმები და ჩვენ მოგწმინდა 30 წელი ერთი და იგივე სახეების ყურება. და თუ გაიხსენებთ, თუ გახსოვთ, ვთქვათ, ასაკობრივად 2003 წელი, ზუსტად იგივეს ამბობდა მაშინ ის ხალხი, რომელიც თავისუფლების მოედანზე იდგა, რომ ჩვენ აღარ გვინდა კორუფცია, გვინდა რეფორმები და მოწმინდა 30 წელი ერთ და იგივე სახის ყურება. ანუ ძალიან ახლოს დგას ის, რაც იყო 7 წლის წინ საქართველოში, იმასთან, რაც ხდება ახლა ეგვიპტეში. ანუ ეს რატომ დავაკეთე ამ ხელა, ვთქვათ, საგარეო ექსკურსი შიდა პოლიტიკაში, რომ ის მოსაზრებები, რომ აი სადღაც რაღაც ხდება და ეს ავტომატურად ჩვენთანაც მოხდება, მე მაჩნია, რომ ამას უბრალოდ არაფერი საფუძველი არ აქვს. ავტომატურად არასდროს არაფერი არ ხდება. ყველაფერს ჭირდება კონკრეტული სიტუაცია და კონკრეტული კონტექსტი. და ისევე მეორე ძალიან დიდი განსხვავება არის ზუსტად იმაში, რომ საქართველოში უკმაყოფილების მუდმივი ფონი და მუდმივი გამოხატვის საშუალება არსებობს. და არა ისე როგორც ეგვიპტეში, როცა ეს უკმაყოფილება 30 წელი გროვდებოდა და შემდეგ ერთბაშად ამოხედა. რაც შეეხება შიდა პოლიტიკურ სიტუაციას, ტრადიციულად სიახლე არ არის, რომ ეს მუდმივად საქართველოში უკვე მოდაში შემოვიდა რევოლუციების დაანონსება და იმას საუბარი რომ ეხლა დავამთავრებთ ყველაფერს, ნუ ეს დავამთავრებთ უკვე მესმის ძალიან ბევრი წელია, ძალიან ბევრი წელია მესმის, რომ აი დღეს თუ არა, აი ხვალ უკვე ეს ყველაფერი მორჩება, რომ ხელისუფლება წასულია, ფაქტიურად ძალიფეხით ზოგი თურქეთშია, ზოგი აზერბაიჯანშია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ну, არ ვიცი, ხა ვისაც ჯერ კიდევ აქვს იმისი ხალისი, რომ საკუთარ მომხრეებს ესეთ სკაპრები მოუყვეს, ну, ეს მათინებაა და მოუყვე. რა შეეხება რეალურ სიტუაციას, რეალური სიტუაცია ჩემის აზრით, დღეს საქართველოში პოლიტიკური მდგრადობის თვალსაზრისით სტაბილურია და ძალიან კარგია. და შიდა პოლიტიკური სიტუაცია დღეს უფრო მდგრადია, ვიდრე ეს იყო, თქვათ, 2-3 ან თუნდაც 5 წლის წინ. ამაში არ გულისხმობ იმას, რომ არ არის ოპოზიცია, ამაში არ გულისხმობ იმას, რომ არ არის უკმაყოფილება და არ იქნება პროტესტი. ეს ყველაფერი არის სტაბილური სიტუაციის ნაწილი. ანუ კიდევ ერთხელ, რომ არაბულ ქვეყნებს დაუბრუნდეს, სტაბილური სიტუაცია აღნიშნავს იმას, როცა არავინ არ გამოდის კრიტიკულად და ყველა გაქებს. ეს არ არის სტაბილურობა. ეს არის ეს სტაბილურობა, რომელიც 5 წელიწადში აგიფეთქდება და შემდეგ ყველაფერს წალეკავს. ეს არაბული, ანუ თქვათ, შუა აზიური სტაბილურობა არ არის სტაბილურობა. სტაბილურობა ნიშნავს დემოკრატიულ სტაბილურობას, როცა არის ოპოზიციაც, როცა არის უკმაყოფილო სეგმენტიც, როცა არის რადიკალური სეგმენტიც და ყველას აქვს საშუალება ეს თავისი უკმაყოფილება ან უკმაყოფილობა გამოხატოს ნორმალური გზით. აი ეს არის სტაბილურობა საზოგადოებაში. ესეთი სტაბილურობა საქართველოში არის. ამიტომ იქნება ის ნაწილიც ოპოზიციის, რომელიც შეეცდება ქუჩაში გამოვიდეს და მიტინგები ჩაატაროს, იქნება ის ნაწილიც, რომელიც ილაპარაკებს, რომ აი ერთ თვეში ამ ხელისუფლებას ვამთავრებთ და კიდე ერთი თვე გაუძელით ქართველ ხალხო და მე დაგასვენებთ, იქნება ის ნაწილიც, რომელიც
საარჩევნო გარემოზე იმუშავებს და ეთქვის, რომ არა ქუჩით, არა არჩევნებით დაუმთავროთ ეს ხელისუფლება და იქნება ეს ხელისუფლებაც. აი ეს ყველაფერი არის ამ სტაბილურობის საუცილებელი ელემენტები და ეს ყველაფერი ჭირდება სტაბილურობას. ამიტომ მე ვერ ვხედავ ერანაირ რეალურ საფრთხეს დღეს ქვეყანაში, რომ რაღაცა არეულობა ან რაღაცა დესტაბილიზაცია იქნება. ისევე მეორე იქნება მიტინგებიც, იქნება რაღაც თეატრალიზებული პროტესტებიც, იქნება ბევრი რამე, მათ შორის ისეთი რაღაცებიც იქნება, რაც მე პირადად ძალიან არ მომწონს და მე მიმაჩნია მაგალითად, რომ აი ესეთი მოვლენები, როგორც არ ვთქვათ, სახლებში მიუვარდნები ადამიანებთან, ხა საუბარია, რომ არა მარტო პოლიტიკოსებს ვთქვათ, ვიღაც უნდა მიუვარდნენ მომღერლებს, ვთქვათ, პოპულარულ ტელესახეებს, ეს რაღაცები მეუთვლება, რომ არის ცუდი და არასწორი, იმიტომ რომ ეს არის ველური პოლიტიკა, არ შეიძლება პოლიტიკა აწარმოო ადამიანთან სახლში მიუვარდნის გზით, ხო? არა გაგუდება, ის ადამიანი, ის არის მისი სახლი. არ შეიძლება მიუვარდე, იქ ხავს ოჯახი, იქ არის მისი შვილები, შეიძლება ცხოვრობდე მშობლები, არა გაგუფლება იმის გამო, რომ შენის ადამიანი არ მოგწონს, სახში მიუვარდე და მისი ოჯახის წევრებს მიამენო შეურაცხყოფა. ეს არის ცუდი და არასწორი. ხო, ხდება საქართველოში სამწუხაროდ, თუმცა იმედი მაქვს, რომ რამდენიმე წელიწადში ამისგანაც გავთავისუფლდებით, ისე როგორც ბევრი რამისგან გავთავისუფლდით სხვა შორის, ერთ-ერთი ყველაზე დიდი რაც მოვიშორეთ, იყო ეს შიმშილობის ქართული ფენომენი, როცა ყველაფერზე საშიმშილო ჯდებოდა. და მე მგონი ის დავამთავრეთ, იმიტომ რომ არავინ აღარ შიმშილობს. უბრალოდ ყველა შიმშილობს თბილისში, მაგრამ სულთა დიეტური მოსაზრებით პოლიტიკური შიმშილობა აღარ არის მოდაში და ესე დამთავრდება ესეც. მაგრამ ჯერჯერობით არის, მაგრამ ესე უნდა ვერ ეს ყველაფერი სტაბილურობისთვის საშიში არ არის. ეს არის ნორმალური დემოკრატიული პოლიტიკური პროცესი. და დღეს ერთადერთი რამაც შეიძლება ამ ქვეყანას შეუქმნას საფრთხე სტაბილურობის თვალსაზრისით არის სოციალური პრობლემები. არის ეს ფასების და ინფლაცია და უმუშევრობა, რაც მართლა პრობლემურია. და ამისი წამალი და გამოსავალი არის არა ქუჩაში გასვლა და რევოლუცია, ამის წამალი და გამოსავალი არის რეალურად ეკონომიკის მუშაობა და ისევე მეორე, თუ ეკონომიკა ჩვენ შევძელით, რომ ისევ ამ 7-8%-იან ზრდაზე გავუყანოთ და ეს შევინარჩუნოთ, რეალურად უკვე წელს და გაისიდან უკვე დავინახავთ პროგრესს ამ მიმართულებით. იმიტომ რომ ახლა ვიღაცა შეიძლება მითხრას, რომ აი 2008 არჩევნებზე თქვენი ლოზუნგი იყო დასაქმება და სადარი დასაქმება. კი, იყო ნამდვილად და ნამდვილად იქნებოდა ეს დასაქმება, იმიტომ რომ 2008 დასაწყისში ჩვენ 11%-იან ეკონომიკურ ზრდას ველოდებოდით. მაგრამ ამას მოყვა მერე ომი და ამას მოყვა კრიზისი. და არავინ არ იცოდა იმ დროს, რომ ომი იქნებოდა და კრიზისი იქნებოდა, ამიტომ რეალური პირობებიდან გამომდინარე ეს პრობლემა შეიქმნა. მაგრამ დღეს აღარც ომს ველოდებით და იმედია აღარც კრიზისს, ამიტომ დღეს უკვე შემიძლია ვთქვა, რომ ამ თვალსაზრისით перспектива гвахано ну ჩვენ ეს შევძელით და ეკონომიკა დაიჭირეთ და სოციალური, ასე ვთქვათ, სოციალური უკმაყოფილების საფრთხე ავიცილებთ ან სხვა საფრთხეს, სხვა პოლიტიკურ საფრთხეს მე სტაბილურობისთვის რეალურად დღეს ამ ქვეყანაში ვერ ვხედავ. და ბოლოს უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ну უსაფრთხოება ტრადიციული პრობლემაა სამწუხაროდ, ოკუპირებული ტერიტორიები რჩება, რუსეთი რჩება. თუმცა მე და არ უნდა კონდეს ილუზია, რომ ამ თვალსაზრისით ყველაფერი არის მშვიდად და კარგად, არ არის მშვიდად და კარგად სამწუხაროდ, მაგრამ დღეს რეალურად მე ვფიქრობ, რომ რუსეთის მხრიდან რაღაც ესეთი ფართო მასშტაბიანი აგრესიის საფრთხე ბევრად პატარაა, ვიდრე ეს იყო 2008 წლის გაზაფხულზე. ბევრი სხვადასხვა მიზეზის გამო. და მე რეალურად სიმართლე რომ გითხრათ, დღეს არ ველოდები, რომ თქვათ რაღაცა ახლო პერსპექტივაში რუსეთი კიდე ერთხელ გადადგას ესეთ ნაბიჯს და რაღაც თქვათ ფართო აგრესიაზე წამოვა. ანუ დღეს რეალურად უსაფრთხოების თვალსაზრისით უფრო დაცულები ვართ, ვიდრე ვიყავით 2008 გაზაფხულზე. 2008 გაზაფხულზე, ну, ვერ გეტყვით საზოგადოებაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანებს შორის, ვინც პოლიტიკაში იყო და ხელისუფლებაში იყო, ну, აშკარად ყველა გზნობდა, რომ რაღაცა უნდა მოხდარიყო და რუსეთი რაღაცას აპირებდა. უბრალოდ, ну, კონკრეტულად რა, რანაირად და სად, ეს უკვე შემდეგ გამოაჩინა დრო, მაგრამ განცდა საფრთხის განცდა ყველას ჰქონდა 2008 გაზაფხულზე. დღეს იმედია, რომ ეს, თქვათ, არ ხდება, იმიტომ რომ რაღაც ინსტინქტი დამიბლაგდა, მაგრამ ამ საფრთხის განცდა არ მაქვს ნამდვილად და არ ველოდები, რომ რაღაც ისეთი იქნება, რაც იყო, ამიტომ ამ თვალსაზრისით მე მგონი აქაც ნორმალური სიტუაცია გვაქვს. შარშან მე მგონი ძირითადად ჩვენ დავამთავრეთ კამათი იმაზე, რა მოხდა და ვინ იყო აგრესორი და ვინ იყო დამნაშავე და ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ოკუპაციაზე მუდმივი პოლიტიკური ომი რუსეთთან, ანუ რატო იყო ეს ტერმინი, ყველგან ვცდილობთ ამ ტერმინ ოკუპაციას გატანას, რატო? ეს არ არის იმიტომ, რომ თქვა, ეს არის რაღაც ემოციური სიამოვნება, რომ უთხრათ, რომ აი რუსებო თქვენ ხართ ოკუპანტები. არა, ეს პოლიტიკაში ემოციური სიამოვნება არ არსებობს.
ეს არის უფთა პოლიტიკური და სამართლებრივი. ანუ 2008 წლის შემდეგ ორი წელი რუსეთი იბრძოდა ყველა პოლიტიკური და დიპლომატიური რესურსის გამოყენებით, რომ დაემტკიცებია საკუთარი სიმართლე, რა იყო რუსული სიმართლე. რომ საქართველო არის აგრესორი, საქართველო დაესხა თავს პატარა სამხრეთ ოსეთს და აფხაზეთს და რუსეთმა დაიცვა აგრესორისგან ეს ორი პატარა ხალხი და შესაბამისად რუსეთი არის მართალი, ოსები და აფხაზები არიან მსხვერპლი და ამიტომ მსხვერპლის უფლებები უნდა დავიცვათ და ისინი უნდა ვაღიაროთ და საქართველო არის აგრესორი და აგრესორი უნდა დაისაჯოს, ამიტომ შესაბამისად საქართველო უნდა მოყვეს იზოლაციაში. აი ეს იყო რუსული სიმართლე. ორი წლის განმავლობაში რუსეთმა აბსოლუტურად ყველაფერი გააკეთა ამის დასაბკიცებლად. და როცა დღეს ლავროვი ამბობს და სხვები, რომ არა, ჩვენ არ ვცდილობდით დარწმუნებას, რომ ეღიარებიათ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი, ეს არის ტყუილი. იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველგან ყველა გზით ვცდილობდნენ ამის გაკეთებას და დარწმუნებას. აი ქავდეც კი, რომ უბრალოდ რაღაც ანეკდოტურ სიტუაციებამდეც კი, ჩემთვის არ პირადად მოყოლილი რამდენიმე აფრიკულ ელჩს კაეროში, რომ იქამდე მივიდაო რუსების შანტაჟი, რომ გაიძულებდნენ, რომ გვეღიარებია აფხაზეთი და ცხინვალი, რომ გვეუბნებოდნენ, რომ მოსკოვში პატრის ლუმუმბას უნივერსიტეტიდან სტუდენტებს გაგიყრით თუ არ აღიარებთ. ეს ხო სასაცილოა, როცა იქამდე დადის ამ ხელა ქვეყანა, რომ რომელიღაც აფრიკულ სახელმწიფოს ეუბნება, რომ პატრის ლუმუმბა და სტუდენტებს გაგირიცხა. ეს თქვა ბოსნიის ელჩს აქ ნათქვამი, რომ გვემუქრებოდნენ რუსები, რომ ბოსნიის სერბულ ნაწილში რაღაც უკმაყოფილების პროვოცირებას მოახდენდნენ და დესტაბილიზაციას მოგიხდენდნენ ქვეყანაში, თუ არ აღიარებთ აფხაზეთს და ცხინვალს. და ესეთი მაგალითები ძალიან ბევრია, ანუ ყველანაირად ცდილობდნენ ამის გაკეთებას. და შაშან რეალურად ამ ომის ძირითადი, ამ დიპლომატიური ომის ძირითადი ნაწილი დამთავრდა. და ეს ტერმინი ოკუპაცია ნიშნავს რას? ეს იმას ნიშნავს, რომ აგრესორი საქართველო კი არ არის. აგრესორი არის ის, ვინც ახდენს ოკუპაციას, ანუ აგრესორი არის რუსეთი. ეს ნიშნავს რას? რომ სხვერპლი აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი კი არ არის, სხვერპლი არის საქართველო, რომლის ტერიტორია არის ოკუპირებული. და ეს ნიშნავს იმას, რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი ორი ახალი სახელმწიფო კი არ არის, ორი ოკუპირებული ტერიტორიაა და ოკუპირებული ტერიტორიის ერთადერთი გაგრძელება არის დეოკუპაცია და არა მისი აღიარება. ანუ ოკუპაცია ნიშნავს არა მარტო სამართლებრივ ტერმინს, ეს არის პოლიტიკურად ძალიან დიდი ბრძოლის მოგება. ეს არის პოლიტიკურად იმ ბრძოლის მოგება, რომ საქართველო არის არა აგრესორი, არამედ მსხვერპლი და რუსეთი არის არა ვიღაცა კარგი ქვეყანა, რომელიც ჩაერია და ეს ცუდი ქართველები დასაჯა და საწყალი ოსები დაიცვა, არამედ რუსეთი არის რეალური აგრესორი, რომელმაც საქართველოს წინააღმდეგ განახორციელა აგრესია. აი ეს არის ეს ოკუპაციის დამკვიდრება და ამიტომ იყო, რომ მთელი ჩვენი დიპლომატიური რესურსი იყო იმაზე, რომ ტერმინი ოკუპაცია რაღაცნაირად დაგვემკვიდრებია და ისევე მეორება, ეს არ იყო რაღაც თვითმიზანი და არ იყო ის, რომ რუსებს ოკუპანტები ვეძახოთ. ეს არის უფთა პოლიტიკური და სამართლებრივი ტერმინი, რომელიც იმის გარანტიას გვაძლევს, რომ არ მოხდება აღიარება. იმიტომ რომ თუ ეს ტერიტორიები ოკუპირებულია, მათი აღიარება არ მოხდება. თუ ეს ტერიტორიები მართლა მსხვერპლია საქართველოს აგრესიის, მაშინ რატო არა? მაშინ კი ბატონო, მოდი დავიცვათ მსხვერპლი და აღიაროთ მათი უფლებები. აი ეს არის ოკუპაცია, რომ არ მოხდება აღიარება და რომ რუსეთი უნდა გავიდეს აქედან. ამიტომ ამ თვალსაზრისითაც შაშანდელი წელი ძალიან მნიშვნელოვანი იყო და წელსაც ვაგრძელებთ. წელს იმედი გვაქვს, რომ ევროპარლამენტი მიცემს უკვე ამ შეფასებას და ოკუპაცია გაჩნდება უკვე ევროპარლამენტის რეზოლუციებში და იმედი გვაქვს, რომ უკვე ამერიკაში კონგრეს რეზოლუციები იქნება ორივე პალატის, სადაც ასევე იქნება ოკუპაცია. ეს არის პროგრამა მაქსიმუმი. თუ ჩვენ კონგრესის რეზოლუცია გვექნა და ევროპარლამენტის, სადაც იქნება ოკუპაცია, ნუ ჩათვალით, რომ ეს პროცესი უკვე ბოლომდე მოგებულია. თუმცა ნუ შარშან უკვე ძირითადი გარდატეხა შარშან მოხდა. აი ეს არის მოკლედ ძალიან ასეთი პროფესიული სტუდენტური მოთმინებით მისმენთ. რამდენ წუთიან ლექციები გაქვთ ხოლმე? 1 საათი. აი იმიტომ რომ ჯერჯერობით კარგად მიტანთ 1 საათი ანუ ლაპარაკია. 5 წუთი დარჩა. მაგრამ 10 არ დარჩა, მეტი დარჩა. მე მგონი საკმარისია სრულიად ჩემი მხრიდან მონოლოგი. დიდი მადლობა და კითხვები გისმენთ და კითხვებზე ზათვა გიპასუხოთ. ხო. აი ეს იგზნობა ნამდვილად, რომ ბედუქიდის უნივერსიტეტში. ანუ გავიმეორებ კითხვას, რომ წავ ინფლაციის ფონზე პენსიების გაზრდა რამდენად მართებულია და ამას ხომ არ ჯობს ლიბერალური პოლიტიკის გატარების გზით, რომ გადასახადები შევამციროთ? კი ბატონო, ლეგიტიმური კითხვა, თუმცა აქ ერთი სისუსტე.
რომ გადასახადის შემცირება არ ეხება იმ ადამიანებს, ვინც იღებს პენსიას. ანუ გასაგებია, მაგრამ გადასახადის შემცირება კარგია იმათთვის, ვინც მუშაობს, მაგრამ გადასახადის შემცირება არაფერს არ აძლევს პენსიონერს. პენსია აქ იმ ადამიანს, ვინც უკვე აღარ მუშაობს და ვისაც გადასახადი არ ეხება. ანუ წმინდა ეკონომიკურად შეიძლება ჯობდეს, რომ გადასახადი დაციო და არა ზედმეტი ფულის მასა გაუშვა ბრუნვაში, მაგრამ წმინდა ეკონომიკის გარდა არიან ადამიანები. და არიან ეს პენსიონერები, 900,000-ზე მეტი პენსიონერი, რომელიც იღებს პენსიას. და ამ ადამიანს შენ ვერანაირად ვერ აუხსნი, რომ ეკონომიკურად ჯობია, რომ მე მომუშავე ადამიანს, ვისაც ხელფასი აქვს და უციო გადასახადი და იმას დარჩეს მეტი, შენ კონდეს იგივე პენსია, არ გაგიზდი პენსიას და სამაგიეროდ ცხოვრება გიჯვირდება. ანუ ეს არ არის, ვთქვათ, წმინდა ეკონომიკური სავარჯიშო, აქ არის საუბარი ცოცხალი ადამიანების ძალიან დიდ მასაზე და ამიტომ ეს არის მთავრობის პასუხისგებლობა, რომ ვერც ერთი მთავრობა, რაც არ უნდა ვთქვათ ლიბერალური ან მემარჯვენე მიმართულების იყოს, ვერც ერთი მთავრობა ვერ ცდება იმ რეალობას, რომ მთავრობას უწევს მოსახლეობასთან კონტაქტი. ამიტომ საბოლოო ჯამში ეს არის სოციალური სტაბილურობისთვის გაღებული, ასე ვთქვათ, ეკონომიკური ხარკი, მოდი ესე დავარქვათ. მასე საერთოდ მაშინ წმინდა ეკონომიკურად პენსია მთლიანად გადაყრილი თანხაა. წმინდა ეკონომიკურად, მაგრამ ეკონომიკის გარდა არიან კიდე ცოცხალი ადამიანები. ხო და არ შეიძლება მთავრობამ არ გაითვალისწინოს ის, რომ ამ ადამიანებს ჭირდება ჩემოსავალი. ამიტომ ეს არის რაღაც ეკონომიკური ხარკი, რომელსაც იღებ, იმიტომ რომ შენ ვალდებული ხარ, როგორც ხელისუფლება, იზრუნო შენი მოსახლეობაზე, ვალდებული ხარ იზრუნო პენსიონერებზე, ვალდებული ხარ იზრუნო სოციალურად დაუცველებზე. თორე წმინდა ეკონომიკურად ჩვენ მილიარდ ლარს ვიხდით პენსიებში. ცუდა ეკონომიკურად ეს მილიარდი ლარი არის აბსოლუტურად არაეფექტურად გამოყენებული თანხა. წმინდა ეკონომიკურად ყველა ის სოციალური დახმარება, რომელსაც სოციალურად დაუცველი ოჯახი იღებს, არის აბსოლუტურად არაეფექტურად დახარჯული თანხა. მაგრამ ამ წმინდა ლიბერალური ეკონომიკის გარდა არის კიდე სახელმწიფო სტაბილურობა და არის კიდე სახელმწიფოს ვალდებულება, ხო? და აქედან გამომდინარე თავრობა ვალდებულია იზრუნოს სოციალურად დაუცველებზეც, ვალდებულია იზრუნოს პენსიონერებზეც და ეს ყველაფერი გააკეთოს. უბრალოდ არ ვარგა, როცა ეს გადადის პოპულიზმში და თავრობა ამის გამო ანგრევს ეკონომიკას. ისე როგორც ვთქვათ, ეს საბერძნეთმა და რამდენიმე სხვა ქვეყანამ გააკეთა. პენსიების გამო არა, მაგრამ ნუ აი ესეთი ვთქვათ, პოპულისტური ნაბიჯების გამო რეალურად ეკონომიკა დაანგრიეს. აი ეს ზღვარი სადგადის ამაზეა დამოკიდებული, თორე არასეულს თავრობა, რომელსაც ეს ზღვარი არ აქვს და იმსჯელებს მარტო ეკონომიკური ეფექტურობით. ელემენტარულად ეს თავრობა ვერ მიაღწევს პირველ არჩევნებამდე, ყველაფერს სხვა თავი დავანებოთ. მორალურ ფაქტორებს რო თავი დავანებოთ, რომ არ შეიძლება მოსახლეობა გაძიროს აჯიმშილოთ. გამარჯობათ. მე მაქვს ერთი კითხვა, ის თქვენ ახსენეთ, რომ ბიუჯეტის გაზრდას აპირებთ 300 მილიონამდე. ხო არ ფიქრობთ, რომ ეს ფული უკეთესი იქნება ბიუჯეტის დეფიციტით უფრო დიდად შემცირებით, რადგან ინფლაციის მთავარი გამომწვევი მიზეზი, როგორც წესი, არის დეფიციტური ბიუჯეტი? ვამცირებთ და ამ ფულის ნაწილი სხვა შორის. ანუ ეკონომიკური ნაზრდის დიდი ნაწილი მიდის სწორედ ბიუჯეტის დეფიციტის შემცირებაზე. წლის დასაწყისში ჩვენ ქონდა 4.3% და ეხლა გვექნება 3.7, ანუ 0.5% ვამცირებთ ერთმაშად საბიუჯეტო დეფიციტს. ანუ მაგას ვაკეთებ, ოღონდ აქაც ისევ იგივე საკითხია რა, ამ ფულის ნაწილი მიდის ვთქვათ რაში, პენსიების დაში მიდის. ანუ აქაც იგივე პრობლემა არის, რომ არ შეიძლება ვთქვათ იფიქრონ ხოლოდ ჯანსაღი ეკონომიკური თვალსაზრისით და არ გაუწვიო ანგარიში ადამიანებს. ანუ აქაც ბალანსია სადგადის ზღვარი. თუმცა მაგას ვაკეთებთ და როგორც გითხარით, ამ ფულის ნაწილი, ამ შემოსავლის ნაწილი, ზრდის ნაწილი უბრალოდ მინის არა ფულად, არამედ დეფიციტის დაფარვაში. და ამიტომ ჩამოდიოდ 3.7%. მოგესალმებით. თქვენ ახსენეთ, რომ ანუ საქართველოს პროგრამა მაქსიმუმი იქნებოდა, რომ ოკუპაციის ტერმინი შემოვიდოდა კონგრესში და ევროკავშირში, ხო? და ანუ საქართველოს ეს რომ მოხდეს, ეს ტერმინი შემოვიდეს, რა შედეგი იქნება საქართველოს, რა შედეგს მოიტანს? ანუ პროგრამა მაქსიმუმი რა თქმა უნდა იქნება, რომ როცა დავიბრუნებთ ამ ორივე რეგიონს. უბრალოდ მე საუბარი მქონდა წმინდა ტაქტიკურ პროგრამაზე, ვთქვათ, რა ხარ იყო საუბარი დიპლომატიურ და პოლიტიკურ ბრძოლაზე, აი დიპლომატიური ბრძოლის ტაქტიკურ მაქსიმუმზე და არა სტრატეგიულ მაქსიმუმი, რა თქმა უნდა, არის ქვეყნის გამთლიანება. ამიტომ მიმდინარე დიპლომატიური ამოცანისთვის ეს არის ახლა პროგრამა მაქსიმუმი, რომ ამერიკელი კონგრესისგან და ევროპარლამენტისგან მივიღოთ ეს ოკუპაციის დასაუფლებელი. ოკუპაცია რა არის? ამაზე უკვე ვისაუბრე, ხო, რას ნიშნავს და რატომ მინდა, რომ ეს
იყოს მიღებული და ეს ყველაფერი ქნის რას, ეს ყველაფერი ქნის საფუძველს, ხო? ანუ ჩვენი ამოცანა რა არის? პირველი ამოცანა არის შევაჩეროთ ნეგატივი. ნეგატივის შეჩერება ნიშნავს რას? ყველაზე დიდი საფრთხე თავიდან იყო ის, რომ რუსეთი მიაღწევდა აღიარებას. ანუ აიძულებდა სხვადასხვა ქვეყნებს ეღიარებიათ ეს ორი რეგიონი და რაც მეტი ქვეყანა აღიარებს, ობიექტურად უფრო რთულია მეორე ამ პრობლემის მოგვარება, ხო? ანუ პირველი ამოცანა იყო გაგვეჩერებია აღიარებების პროცესი. და ამას მივახციეთ. ხა თუ არ ჩავთვლით რა სრულად ისეთ, თქვია, კადაფიზირებულ ტიპებს, ანუ უგო ჩავეს და თქვა დანიელ ორტეგას, თქვა შეიძლება დანიელ ორტეგას, რომელმაც პიონერებში მიიღო, რომელიც წელი 91 თუ 80 საათი თბილისში იყო ჩამოსული და დღეს რაც კლასელები ვიხსენებდით, რომ დანიელ ორტეგა მიიღო პიონერებში და შემდეგ ამ ორტეგამ აღიარა აფხაზეთი, ეს რომ მას ხსოვნო და გაიყო. თუ არ ჩავწვით ხა ესეთ ტიპებს, რომლებიც არიან აბსოლუტურად სოფლიო დინების მოწინააღმდეგეები, ხო, ხა ჩავესი რა ტიპის პოლიტიკოსია ეს ყველაფერს. და თუ არ ჩავწვით ნაურუს, სადაც პირდაპირ თქვენს რომ 50 მილიონი გადაგვიხადეს და აღიარეთ, რომ თქვენ თუ გადაგვიხდით კიდე რაღაც თანხას, უკან გამოიწვევთ. არა, ეს მართლა გვიხრეს არ შეფერო, თუ გადაგვიხდით უკან გამოიწვევთ ამ აღიარებას, ზოგადად იყო საუბარი, ამიტომ ეს ტალღა გავაჩერეთ და ეს უნდა გესმოდეთ, რომ ტალღის გაჩერება ძალიან ძნელია. იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი ქვეყანა, ვთქვათ, იგივე არაბული ქვეყნები, აფრიკული ქვეყნები, ლათინური ამერიკის ქვეყნები, სადაც რუსეთს აქვს ძალიან ძლიერი პოზიციები. ხა ზოგან შეიარაღებას ხიდის და აძლევს, ვთქვათ, ზოგს ეკონომიკურად ეხმარება, ზოგთან რაღაც ტრადიციული კონტაქტი აქვს, ზოგან უბრალოდ იმის გამო, რომ ვთქვათ, ძალიან ძლიერი ანტიამერიკული განწყობაა. ხა ვენესუელა რატო აღიარა? რა აქვს ვენესუელას ჩვენ საწინააღმდეგო, ხო? აღიარა პირველ რიგში ამერიკელების ჯიბზე, იმიტომ რომ თუ საქართველო არის ამერიკის მოკავშირე, აი მე ამერიკის მოკავშირეს ამას გავუკეთებ და მეორე რიგში, იმიტომ რომ ამის სამაგეროდ მიიღო 3 მილიარდიანი იარაღის კონტრაქტი რუსეთისგან. ანუ აი ესეთი რაღაცებით რუსები მუშაობდნენ ყველგან და ეს შეუძლებით და ეს გავაჩერეთ. ანუ ეს პირველი საფრთხე რაც იყო ეს აღიარებების ამ საფრთხემ გადაიარა. მეორე საფრთხე რაც იყო, რომ საქართველოს მოყოლილიყო იზოლაციაში, ეს საფრთხეც უკვე აღარ არსებობს და ამაზე ძალიან ძლიერად მუშაობდნენ რუსები. აი შეიძლება პირდაპირ გითხრათ, რომ ყველა ქვეყანაში, სადაც იგეგმებოდა, ვთქვათ, პრეზიდენტის ვიზიტი, ჩემი ვიზიტებიც კი და ნუ პრეზიდენტზე იყო ძირითადი აქცენტი. ყველა ქვეყანაში რუსები წინასწარ მუშაობდნენ, რომ არ მიიღოთ, არ შეხვდეთ, არ ჩამოუშვათ, არ დაელაპარაკოთ. აი ამ დონემდე იყო ყველაფერი და ნუ ხედავთ, რომ ეს ყველაფერი ჩავარდა, ხო და დღეს ძალიან დიდი საერთაშორისო ხარდაჭერა გვაქვს. ეს საფრთხეც მოშორებული. ანუ პირველი ეტაპი, რაც არის საფრთხეების მოშორება, ფაქტიურად ამ ეტაპს ახლა ჩვენ ვამთავრებთ. და ეს ოკუპაციის დამკვიდრება არის ფაქტიურად ბოლო ნაბიჯი ამ თვალსაზრისით, რომ ეს საფრთხეები დავამთავროთ და ამის შემდეგ უკვე წავიდეთ წინ. აი ამაზეა საუბარი, თორე პროგრამა მაქსიმუმი, რა თქმა უნდა, ეს არის წინ წავიდეთ და გამთლიანდეთ ქვეყანა. მოგესალმებით, მე მაინტერესებს არის თუ არა შეუქცევადი ეს რეფორმები, რაც თქვენ 2003 წლიდან დაიწყეთ. კი, მე მგონი არის ძირითადი ყველაზე მე ვიტყოდი, რომ ყველაზე მტკივნეული ნაწილი ამ რეფორმების პრინციპში დასრულებულია. არა, რეფორმები რა თქმა უნდა დასრულებული არ არის და მე ვფიქრობ, რომ საბოლოო შეუქცევადობისთვის კიდევ რამდენიმე წელი დაჭირდება ამ ყველაფერს. ანუ საბოლოო შეუქცევადობაში რას გულისხმობ, რომ როცა რეფორმები აღარ არის დამოკიდებული არჩევნების შედეგზე და ხელისუფლების ცვლაზე. მე შევიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ ჩემი შეფასებით დღეს ამ ხელისუფლების პირობებში ეს რეფორმები გაგრძელდება აუცილებლად, მაგრამ თუ არჩევნებზე თქვა ხვალ მოხდება ამ ხელისუფლების ცვლილება, ეს ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს. საბოლოო შეუქცევადობისთვის, როცა უკვე არჩევნების შედეგზეც აღარ იქნება დამოკიდებული, ამისთვის ჯერ კიდევ როგორც მინიმუმ რამდენიმე წელია საჭირო. ანუ ასეთი საბოლოო შეუქცევადობა ჯერ არ ყოფილა. მაგრამ ჩვენ პირობებში ეს გაგრძელდება აუცილებლად, ამას გვირდებით და სხვათა შორის ძალიან ბევრი მე რაღაც ისინი იყო გამოსვლები ძაგბენები პოლიტიკური, რომ აი რატო დაიწყეს ლაპარაკი 2015 წელზე, აი პარლამენტში რო იყო სააკაშვილი, რატო ახსენა 2015 და რაღაც ვადას იხანძლი, არაფერ ვადას არ ვიხანძლიებთ, მაგრამ ეს ქვეყანა არ იზომება იმითი, ვინ რამდენ წელს ვართ თანამდებობაზე და როდის მიმთავრდება მე ჩემი ეს სკამის მანდატი და როდის მიმთავრდება პრეზიდენტს თავისი, ხო? თუ საუბრობ ქვეყნის განვითარებაზე, ქვეყნის განვითარება არ უნდა იზომებოდეს შენი საკუთარი თანამდებობის დამთავრებით. და ქვეყნის განვითარებისთვის, აი ეს 5 წლიანი განვითარების გეგმა, ანუ ეს მიდტერმი, რასაც ქვია, ეს ამაზე არის საუბარი, რომ ამას ვაკეთებთ და აქეთ მივდივართ. და არა იმაზე, რომ ვთქვათ, ამ გეგმაში რაღაცა ეტაპზე შეიძლება მე გადამირჩიონ და რაღაც ეტაპზე შეიძლება სხვა გადაერჩიო. ანუ ამოსავალი ეს არ არის რა, როდის გვიმთავრდება. ამოსავალი არის, როგორ მიდის ქვეყანა.
მაგრამ ჯერ წინდრო წავიდეს, მე ვფიქრობ, რომ იმ ხარისხის შეუქმნელობა არ გვაქვს, რომ არჩევნების შედეგზე არ იყოს დამოკიდებული პირდაპირ კითხვით და ეხლა რომ ხელისუფლება შეიცვალოს და ზოგიერთი ისეთ ძალა მოვიდეს, რომელსაც ნუ რაღაც გარკვეული რეიტინგი აქვს ჩვენ საზოგადოებაში, ჯერ კიდე 180 გრადუსი შეიძლება ყველაფერი დატრიალდეს. თუმცა ბევრად ძნელი იქნება უკვე ამის დატრიალება, ვიდრე ეს იყო 2-3 წლის წინ. მოგესალმებით. ესეთი კითხვა მაქრა. როდესაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა აღიარა კოსოვოს დამოუკიდებლობა, რაღაც პერიოდის მერე რუსეთი შემოიჭრა საქართველოს ტერიტორიებზე, აღიარა აფხაზეთი და ოსეთი და თქვა, რომ თუ ამერიკამ აღიარა კოსოვო, ჩვენ რვით შეუძლებთ, რომ ამაზე წინააღმდეგობა გაგვიწიოთ. იგივე მოხდა, ესეთი რაღაცა მოხდა, რომ ვლადიმერ პუტინი გამოვიდა მას შემდეგ, რაც ნატოს ჯარები შევიდა ლიბიაში და თქვა, რომ ესო არ ვამართლებო ამ საქციელს და არასწორად იქცევიან ამ შემთხვევაშიო. არ თუ არა იმის საფრთხე, რომ თქვა, საქართველოში გამოვიდა 5000 კაცი ასე თქვათ და რუსეთმა თქვა, რომ საქართველოში არ არის დემოკრატია, ხალხი იჩაგრება და თუ არის იმის საფრთხე, რომ კლავ შემოვიდეს და რაღაცა ისეთივე სცენარი განახორციელოს და რას მოიმოქმედეთ თქვათ ესე თუ მოხდა? ხო, მესმის, ძალიან ბევრი განსხვავება არის კოსოვოს და აფხაზეთ შორის, მაგრამ რუსეთმა მაინც გააკეთა, ხო? ანუ ამ შემთხვევაში მნიშვნელობა რუსეთისთვის იმას კი არ ქონდა რეალურად რა იყო. იყო აღქმა, ანუ ეს პერსეფშენი იყო რა, რომ თუ ამერიკელებმა ეს გააკეთეს, ჩვენც ამას გავაკეთებთ. თორე რეალურად რო შევხედოთ კოსოვოს შემთხვევაში, კოსოვო იყო სხვერპლის უფლებების დაცვა. ანუ რეალურად რო შევხედოთ ეს ანალოგია, რასაც აკეთებდი, რომ აი ქართველები არიან სერბები და აფხაზები არიან კოსოვარები, ესე არ იყო. რეალურად რო გააანალიზო ორივე კონფლიქტის ანატომია, აფხაზები არიან ამ შემთხვევაში ქართველი დევნილები იქიდან არიან იმ სხვერპლის მდგომარეობაში, როგორც იყვნენ კოსოვარები, რომლებიც აღმოჩნდნენ ასევე დევნილები კოსოვოდან და თავის დროზე ნატო ჩაერია სწორედ იმიტომ, რომ იქიდან გამოდევნილი ადამიანების უფლებები დაეცვა. ანუ ეს იგივე იქნებოდა, რომ აქ ვინმე ჩარეულიყო, იმიტომ რომ აფხაზეთიდან გამოდევნილი ქართველების უფლებები დაეცვა. აი ეს კონფლიქტის ანატომიას რო კარგად ჩახედოთ, აი ეს ბევრად უფრო ზუსტი შედარება, ვიდრე ის, როგორც რუსები მანიპულირებდნენ. მაგრამ ისევე მეორე მხარეს თუ გინდა რაღაცა გააკეთო, გააკეთებ და მნიშვნელობა არ აქვს, მართალი ხარ თუ არ ხარ მართალი, ხო, როცა ისეთ ქვეყანა ხარ, როგორც რუსეთია. ამიტომ ამ ხრივ რაღაც გარკვეული საფრთხეა არის, მაგრამ არ მიმაჩნია, რომ ეს რეალისტური საფრთხეა. რამდენიმე მიზეზის გამო, პირველი, ლიბიას წინ უძღოდა გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუცია და გამორიცხულია, რომ საქართველოს შემთხვევაში ასეთი ტიპის რეზოლუცია იყოს მიღებული გაეროში. მეორე, ისევ და ისევ ლიბია იყო საერთაშორისო ოპერაცია და ამ შემთხვევაში იქნება რუსეთის მხრიდან ცალმხრივი ჩარევა და არა საერთაშორისო. მესამე, ამას ჭირდება ძალიან დიდი პოლიტიკური თავზე ხელის აღება, რაც პუტინს ახასიათებს, მაგრამ მე არ მგონია, რომ ამ კონკრეტულ სიტუაციაში უღირდეს ამ ხელა თავზე ხელის აღება და ამის გაკეთება. უბრალოდ არის იმის cost benefit-ის, ანუ არის თქვა პლუს მინუსის შედარება, რა უღირს და რა არ უღირს ამ სიტუაციაში. ამის გამეორება იქნება ბევრად უფრო ზიანის მომტანი, ვიდრე პოზიტივის მომტანი, თუნდაც საქართველოს თქვა ხელისუფლების შეცვლის პირობებშიც კი ზიანი მას ბევრად მეტი ექნება ამ სიტუაციაში, რომ ესე აიღოს თავზე ხელი და ის გაიმეოროს, რაც იყო. ამიტომ საბოლოო ჯამში მე მგონი, რომ მაინც ვერ გაიმეორებს. მithumetes იმის გათვალისწინებით, რომ საერთაშორისო კოალიციაც რა ხელისუფლების შეცვლა არ ხდება, ხო? ამერიკელებმაც პირდაპირ თქვეს და ნატოც ამბობს, რომ ისინი იქ არ არიან ხელისუფლების შესაცვლელად. და ეს არის უბრალოდ ოპერაცია, რომელიც აიძულებს კატავს შეწყვიტოს სამხედრო ოპერაცია საკუთარი ხალხის წინააღმდეგ. და ეს არ არის, ვთქვათ, დემონსტრაციის დაშლა, ან ეს არ არის პოლიციის გამოყენება. იქ იყო სამხედრო ოპერაცია, რომელშიც მონაწილეობდა ავიაცია და არტილერია და ძიმე შეიარაღება. ხო, ერთმა დაგუფაროს თუ საქართველოში ისეთი დესტაბილიზაცია იქნა, რომ სამხედრო გამოყვანა მოგვიწია, ტანკების გამოყვანა მოგვიწია და ქვემეხების, მაშინ შეიძლება რაღაცაზე ვიფიქროთ, მაგრამ ასეთი დესტაბილიზაცია საქართველოში არ იქნება გამდებით. ასე რომ რაღაც ჰიპოთეტური საფრთხე არის, მაგრამ რეალურად მე მგონი, რომ არის.